უწმინდეს სადა უნეტ არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსსა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტ ილია მეორეს აღსაყდრებიდან 45 და დაბადებიდან 90 წლის საიუბილეო თარიღები პატრიარქის ნათულთა გუნდის წევრებმა მიულოცეს. შეხვედრა საპატრიარქოს რეზიდენციაში გაიმართა. ღონისძიება საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის ნათულები ოჯახის წევრებთან ერთად ესწრებოდნენ. კათოლიკოს პატრიარქმა საღამოს მონაწილეები დალოცა და მათ სიტყვით მიმართა. Ჩვენთან არს ღმერთი, ბედნიერი ვარ, რომ ხედავთ ჩვენ. ისურვებთ შინაბას, სიხარულს, ბედნიერებას, ჩვენი ნათულები გამოირჩევა. შეხვედრაზე ნათულთა გუნდის წევრებმა კათოლიკოს პატრიარქის მიერ შექმნილი საგალობლები შეასრულეს. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს ეკლესიის მწყემსთავარს სიტყვით მიმართეს გუნდის დამფუძნებლებმა. გილოცავთ 90 წლის იუბილეს და აღსაყდრებიდან 45 წლის იუბილეს. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში აღნიშნავთ ამ ღირსშესანიშნავ თარიღს და მოლოდინი გქონდა დიდი მოლოდინი თქვენთან შეხვედრის. ეხლა უკვე ნათლუთა გუნდის წევრები 200-ზე მეტნი ვართ. მეხუთე შვილი გავაჩინე მაშინ, როდესაც უკვე შევიტყვე აი ამ ინიციატივის შესახებ და ძალიან ბევრი თითქმის ყველა აქ ვინც დგას. Არის სწორედ აი ეს მშობლები, აი ეს იყო мотиваცია იმისი, რომ აი ამდენი ვყოფილიყავით და მადლობა. ჩვენ უწმინდესობა. ბედნიერი დღეა დღეს ჩემთვის. ამბავშებისთვის, მთელი საქართველოსთვის. უწმინდესო და უნეტარესო. დიდხანს გვყავდე, თქვენი ჯანმრთელობა საჭირო. 100 წლის თავზე მოგვეცით პირობა, რომ აი ბავშვები ზოგიერთი მშობელი იქნება და მათ შვილებთან ერთად კიდე რო თქვენ გვინდა რო იყოთ. ამასობაში თქვენ ძალიან ბევრს მონათლავთ და ალბათ დიდ სტადიონს გავავსო თქვენი ნათრულებით. მე ვამაყობ ჩემს ქართველ ხალხთან ერთად რომ ყავს ასეთი უწმინდესი და უნეტარესი. დიდხანს სიცოცხლე ჯანმრთელობა და კარგატოვნ. ბედნიერი და მადლიერი ვარ რომ დღეს მომეცა საშუალება ვიყო აქ თქვენთან ერთად ამ ნიჭიერების ზეიმში, სითფოთით და სიყვარულით გაჟღენთილ გარემოში და ვიმედოვნებ კლავაც რომ ძალიან დიდხანს მოგვიწევს, მოგილოცოთ იუბილე. შემდგომი 91 წელი მერე კიდევ უნდა იყოთ მხნედ, ჯანმრთელად ჩვენი ქვეყნის სასიკეთოთ. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მეგობრებთან ერთად გამოვეცით პირველად საქართველოში პატრიარქის საგალობლების და ქართული ხალხური სიმღერების სანოტო ტრანსკრიფცია დამწყები მოსწავლეებისათვის, რომლებიც ახლა იწყებენ ფორტეპიანოზე დაკვრას და რა თქმა უნდა საჩუქრად აუცილებლად გადავცემთ ქალბატონ მაიას და მის გუნდს. თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღე, თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის მომავალი. როგორებიც იქნებით თქვენ, ჩვენ ისეთი ქვეყანა გვექნება. ამიტომ თქვენ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა უნდა იყოს საკუთარ თავზე იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ეს ქვეყანა უნდა გააბრწყინოთ და ერთი რამით გააბრწყინოთ ამ ქვეყანას. ერთმანეთი შეიყვარეთ თელი გული და თელი სული. ეცადეთ რომ ერთმანეთს თელი არსებით გიყვარდეთ და ერთმანეთს გვერდზე დაუდგინდა. თქვენ წარმოგიდგენთ ამ ხელა ჯარი ხართ. ახლა თქვენ რო ერთმანეთს შეიყვარებთ და ამით პატრიარქის იმედს გაამართლებთ და პატრიარქი ძალიან ბედნიერი იქნება, როცა თქვენ ერთმანეთს გეყვარებათ. პატრიარქის ნათლულებში პირველად რომ მოვიდა ნათლია საკუთარი სურვილები გაუზიარეს ნათლულებმა და კათოლიკოს პატრიარქს საიუბილეო თარიღები მიულოცეს. ძალიან მიხარია რომ პატრიარქს ვგალობე მაია მასწავლებელთან ერთად და ბავშვებთან ერთად. მინდა რომ ძალიან ბევრი ხანი გყავდე და ძალიან მიყვარხარ. ნათლია პატრიარქ, ძალიან მიხარია რომ თქვენი ნათლული ხართ.
Varda, ce mi dați cu ninetulia? Gahare bulivaro, cu intan, varda, gnahet, ide vertel. Mindarok oval twis, ce mi tan irota, ditransisat, hlatura valjamiet, cu intanigos. Ce mi dis natlia, pizandevit, magram, asatulio, ce mi natlia, schartradgan, patriarchis natulibic, cupsi dau divar, zalian mihariaro, cu engi galobit, ce mi gobreptanertad, zalian. Ian Mihorhart, Titkan se ghisurubt schaurebas. Mindaro Titkan e tot slot, dar Ian Mihorhart. Patriarh, Ian Mihorhart, Mezalian Mesiamu na Kromovedi. Artiat, Mihorhart, Zanda, Mihariom Gnahet. Ian Mihariat, Krub Zandebit, Mihariat, Kwenidana Hoda, Mertva Titkan Gam Opotot Halda, Titkan Opil Odiantele. Ian Mihariat. Dres cuentan ertad, vigalobe da zalian mihariaro ce mi s-a miuet zmat cueni natlulia. Zalian mihorhart. Mihorhart. Ce gămile mă rala la jamie, Patriarhis Natulta Gundi Sagalobeli, Oriata Chudmeticlis, Otstahutmais, Utsmidesisa Daunet Aresis, Ilia Meoris Lotsva Kurthevit Sheikna, Romelits Katolikos Patriarchis Natulabitada, Natulabis Dedmamishulabitaris da Komplektepuli.